აპარატი, რომელიც ახალგაზრდობას ახანძლივებს, კოსმეტოლოგს ჩაანაცვლებს და სახის ოვალს გაამკვივრებს, ბოლოს და ბოლოს ჩემთან არის. ნუ, ყოველ შემთხვევაში ამას პირდებიან ამისი მწარმოებლებები. სხვათა შორის ამასაც იყენებენ Kendall Jenner-ი, Hailey Bieber-ი და Kylie Jenner-ი და სხვა ცნობილი ადამიანები იდეალური კანით. ამ აპარატის მინი ვერსიაც არსებობს, მაგრამ მე ეგრევე შევარჩიე Booster Pro, რომელსაც უფრო მეტი რეჟიმი აქვს. გოგოების თქმით, ვინც იყენებდა სწორედ აი ამ ვერსიას, საოცარი შედეგები აქვთ. ამბობენ, რომ სწორედ აი ამ მოწყობილობას შეუძლია ჩაანაცვლოს ყველა სალონური პროცედურა, რომელსაც ძალიან ძვირი ღირს ეხლა. აქ არის სულ 4 რეჟიმი და მეხუთე საიდუმლო რეჟიმი, რომელსაც ჩართვა შეგიძლიათ მარტო ტელეფონიდან აპლიკაციიდან. აპლიკაციაში შეგიძლიათ ასევე მონიტორინგის შედეგების და პერსონალური გრაფიკის შედგენაც. ჯამში ძალიან კაი აპლიკაცია და მე ვიყენებ მაგ აპლიკაციას კონკრეტულად. რეჟიმების უმეტესობა გამოიყენება სპეციალური კრემებთან ერთად, რომელიც კარგად ატერებს მიკროტოკებს. პირადად მე ვიყენებ Medicube-ის ჟელეს ტექსტურის კრემები და Medicube-ის სერუმი. ასევე გამოდგება Medicube-ის კრემი, რომელიც არის კაფსულით და თუ გახსოვთ, აქამდეც მაქვს ნათქვამი, რომ აქამდეც ვიყენებდი ამ აპარატის გარეშე და ვიყავი ძალიან კმაყოფილი შედეგით. პირველი რეჟიმი Extra mode. Level 1. არის ბუსტერის რეჟიმი, რომელიც ლიფტინგ ეფექტს აძლევს და ასევე აძლიერებს ყველა აქტიური კომპონენტი, რაც არის თქვენ მოვლის საშუალებებში, რომ უფრო ღრმად კანში შევიდეს. თავად მწარმოებლები გვირჩევენ ამ რეჟიმის გამოყენება ყოველდღიურად, მოძრაობით მასაჟის ხაზების მიმართულებით ზემოთ. შემდეგი მოდის ყველასთვის საყვარელი მწვანე რეჟიმი. ზუსტად ეს არის მიკროტოკების რეჟიმი. ისინი ამცირებენ შეშუპებას და უფრო გამოკვეთავენ სახის ფორმას. და ზუსტად ამ რეჟიმის გამოყენება არის იდეალური კრემებთან ერთად, რომელიც არის ჟელესნაირი, იმიტომ რომ წყლის ბაზაზე არის შექმნილი. და წყლის ბაზაზე თუ არის, ესე იგი კარგად ატარებენ მიკროტოკებს. შემდეგი რეჟიმი არის დერმაშოტი, რომელიც გამოიყენება ცოტა სხვა ტექნიკით. ეს რეჟიმი საჭიროა იმისთვის, რომ თქვენი სახის კუნთები მოდუნდეს. ამიტომ გარკვეულ მონაკვეთებზე აპარატს უბრალოდ ორი წამით ვაჩერებთ. არ ვიცი როგორ გამოვცე ეს შეგრძნება სიტყვებით, მაგრამ სინამდვილეში ძალიან სასიამოვნოა. ძალიან მაინტერესებს თუ შევძლებ ჩემი სახის ფორმის გამოკვეთა, მაგრამ ერთი კვირა ვიყენებ და უკვე ვხედავ შედეგს. ასევე ძალიან კაია, რომ დროის დამახსოვრება არ გიწევთ, იმიტომ რომ აი ამ პატარა ეკრანზე წერია წუთები და თვითონაც გეუბნება როდის უნდა დაამთავრო პროცედურა. კიდევ ერთი არის რეჟიმი, ყველაზე ძლიერი ჩემი აზრით. Air shot mode. იმიტომ რომ უნდა გამოიყენოთ კვირაში სულ რაღაც ორჯერ. ეს რეჟიმი ჩემთვის ყველაზე კაია, იმიტომ რომ მე მაქვს ძალიან დიდი ფორები, რადგან ცხიმიანი კანი მაქვს და ეს რეჟიმი განკუთვნილია იმისთვის, რომ ეს ფორები დააპატარაოს. აქ ფერები უბრალოდ რეჟიმების გასარჩევად არ არის, ზუსტად ეს არის საიდუმლო მეექვსე რეჟიმი, რასაც ქვია ფოტოტერაპია. სიმართლე რო გითხრათ, მგონია რომ უფრო მეტ ქალს მოუნდება ეს აპარატი ვიდრე Dyson-ი. მე კი ვნახოთ რა შედეგი მექნება უკვე რამოდენიმე კვირაში, ამიტომ აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი გვერდი.